ოთხი ნიშანი იმისა, რომ ნაადრევად გაზრდილი და შეშინებული ბავშვი ხართ. პირველი, მუდმივად ასკანერებთ ადამიანებს და ყველაფერს გარშემო. უსაფრთხო ადგილებშიც კი თქვენი ტვინი ეძებს საფრთხეს, რომ რაიმე საშიში მოხდება. მეორე, არ შეგიძლიათ მხარდაჭერის მიღება შინაგანი ვალდებულების გარეშე. თუ დაგეხმარენ, გინდებათ მაშინვე დააბრუნო თვალი. უბრალოდ ისე რაიმეს მიღება სახიფათოდ გეჩვენებათ. მესამე, ვერ იტანთ გაურკვევლობას. არა მარტო იმიტომ, რომ ყველაფრის კონტროლს მიეჩვიეთ, არამედ იმიტომ, რომ ბავშვობაში არაპროგნოზირებადი ქცევა ჰქონდათ თქვენთვის მნიშვნელოვან ზრდასრულებს. და მეოთხე, ემოციები თქვენთვის შეცდომასავითაა. ბრაზი, ცრემლები, დაბნეულობა აღიქმება როგორც დაუშვებელი შეცდომა და ავტომატურად ირთვება საკუთარი გრძნობების დათრგუნვა და სხვების გრძნობების მიუღებლობა. რომელში ამოიცანი თავი? დაწერე კომენტარში.